ნანუკა ჟორჟოლიანის ფონდთან დაკავშირებით მინდა ორიოდე სიტყვა დავაფიქსირო. ფონდის დახურვის შემდეგ ჟორჟოლიანმა გამოაქვეყნა ვიდეო მიმართვა და აგვიხსნა თუ რას ემსახურებოდა ეს ფონდი. ამ ფონდში ჩვეულებრივი მოქალაქეებიო, ქართველებიო, ემიგრანტებიო ფულს რიცხავდნენ იმისთვის, რომ შემდგომ გაჭირვებულ ადამიანებს დავხმარებოდითო და სახელმწიფო ძალიან დიდი ზიანი მიაყენა ამ ფონდის დახურვითო ქართულ საზოგადოებასო. მოდი რეალობას ჩავხედოთ ჩემო ძვირფასებო თვალებში. არანაირი საქველმოქმედო ფონდი ეს არ იყო. მე პირადად ძალიან მიყვარს, რომ ნანუკა ჟორჟოლიანი ციხეში არ ზის და ასე ქუჩაში ჩვეულებრივ გადაადგილდება და საკუთარ თავს იმის უფლებას აძლევს, რომ რაღაცა აზრები დააფიქსიროს ამ ფონდთან დაკავშირებით, ასე უსირცხვილოდ, იმიტომ რომ ძალიან კარგად გვახსოვს, მანამდე რა ვიდეო მიმართვები ქონდა ამ ადამიანს ჩაწერილი. ანუ ახალგაზრდებს უბიძგებდა ვანდალური ქმედებებისკენ, რუსთაველის ცეცხლის ალში მოხვევისკენ, ქვების სროლისკენ, მოლოტოვის კოქტეილების სროლისკენ და იმითი ამშვიდებდა ამ ბავშვებს, რომ თუ თქვენ ციხეში დაგიჭერენ, მე მაქვს ფონდი, რომლითაც შემიძლია, რომ თქვენი ჯარიმები გადავიხადო. თუ რაღაცას დაგაჯარიმე, ანუ ფაქტიურად კრიმინალს უწყობდა ხელს და კრიმინალს აფინანსებდა ამ ფონდით. მე უბრალოდ არ მესმის ერთი რაღაცა. კიდევ კარგი რომ არსებობს ინტერნეტი ვართ 21 საუკუნეში და მე თუ აქ რაღაცა ვიდეოს დავდებ და შემდეგ მომინდება რომ ეს ვიდეო წავშალო, ინტერნეტიდან ბოლომდე არასდროს არაფერი არ ქრება. იმიტომ რომ არსებობს ვიდეო, სადაც ნანუკა ჟორჟოლიანი ასე ძალიან რო უყვარს ქართველი ერი და თავისი ქართული ახალგაზრდობა გამოდის და ამბობს, რომ თუ მიხეილ სააკაშვილს რამე დაემართება და ცუდად გახდება, რაში მაინტერესებს მე, ვინმე ქართველი, რაში მაინტერესებს მე, ქართული მიწა, ყველა ჯანდაბაშიც წასულყართო, თუ მიხეილ სააკაშვილს რამე დაემართებაო, ჩემთვის ეგ არის პირველი ადამიანიო. ერთ ტელევიზიაში საუბრა ამაზე. მიშას რო რამე მოუვიდეს, რაში მადარდებს, რა ბედი ეწევა ღარიბაშვილს და ირაკლი გობახიძეს, რა ბედი ეწევა ანამ ქვეყანას, ან ჩვენ სად ვიქნებით. გონს მოეგეთ ახალგაზრდებო და ძალიან გთხოვთ აი ამ ოპოზიციურ ტელევიზიებს და ოპოზიციის მიმდევარ საზოგადოებას ასე გულმოდგინეთ, ნუ უსმენთ და ცოტა სხვაგანაც გაიხედეთ და ეცადეთ, რომ ორივე მხრისა მოისმინოთ ხოლმე, რომ რაღაცა დასკვნები გამოიტანოთ.